კარგი. კიკი, დამშვიდდი, ერთ სამში დავბრუნდები. არა, კიკი, არსად მოდიხარ. ამჯერად მართლა უნდა წავიდე. ბავშვებო. ბოგდან, ზლატა, ნიკოლ, რა. ანია, რატომ ყვირი? რა ხდება? რაშია საქმე? ბავშვებო, მილანში მივდივარ, მაგრამ არა ბებიას მოსანახულებლად. ბებიას აეროპორტში მივყავარ. რა კავშირი აქვს ამას ჩვენთან? თქვენ მთავრდება, ამიტომ ნიკოლმა ყველა საშინაო დავალება და ყველა გამოცდა წარმატებით უნდა ჩააბაროს. თქვენ ყველამ უნდა დაეხმაროთ მას ამაში. თქვენ სწავლაში საოცრებები ხართ და ვიცი, ზლატა რომ ამ საკითხში გენიოსი ხარ. ნიკოლს საშინაო დავალების შესრულებაში დაეხმარე. აიღე შენი ბლინი, მე მხოლოდ ეს შემიძლია. კარგი, სერიოზულად, შეწყვიტეთ ხუმრობები. მზად ხართ გამოწვევისთვის 24 საათი შეუჩერებლად სწავლისთვის? დედა, მეგობრებთან ერთად დროის გატარება მინდოდა. ვიცი რომ გინდოდა. ამიტომ გთხოვ, ყოველ საათში მინდა სურათი, სადაც ასახული იქნება თუ რომელსაგან სწავლობ და არ დაგავიწყდეთ კიკის და მაიკლის გამოკვება, ბავშვებო. კარგი, ბავშვებო, სასიამოვნოდ გაატარეთ დრო. ფიქრობ ეს 24 საათი ძალიან მოგეწონებათ. ნახვამდის. დედა, ყოველთვის გიფუჭებს დღეს. შეულებოდა დასვენება მინდოდა. ის კი საშინაო დავალების შესრულებას გოვალდებულებს. კარგი, თუ ყველანი სწრაფად ვიმუშავებთ, თავისუფლები ვიქნებით, გარეთ გასვლისა და გართობისთვის. არსებობს სხვა ვარიანტებიც? დააკომენტარეთ, როდესაც მშობლები საშინაო დავალების გაკეთებას გაიძულებენ, მართლა აკეთებთ. თუ ცდილობთ სახლიდან ფარულად გასვლას? გედეზე, ფარულად გასვლაზე რომ საუბრობთ, იცით ბრწყინვალე იდეა მომივიდა. ახლავე შეგვიძლია ავიღოთ ჩემი ყველა სახელმძღვანელო, რომლებიც საშინაო დავალებებისთვის მჭირდება და მთელი დღის ფოტოები წინასწარ გადავიღოთ. ასე ჩვენ დედას მარტივად მოვატყუებთ. სუპერ იდეაა, არა? გონი გენიალურია. შოკში ვარ. კარგი, ყველაფერს სწრაფად მომოგვარებ. უბრალოდ გადაშალეთ წიგნები და რამდენიმე სურათი გადაიღეთ. მოდი გავაკეთოთ. როგორ მოგივიდა საერთოდ ეს აზრად? მოდი გავაკეთოთ. მოიცა, ტანსაცმელი უნდა გამოვიცვალოთ, რომ სამაგალითო მოსწავლეებივით გამოვიყურებოდეთ. გასვლოდები, წავიდეთ. ტანსაცმელი გამოვიცვალოთ. ბავშვებო, მზად ვარ დედაჩოს მოვატყუოთ, მაგრამ მანამდე რაღაც მინდა გითხრათ. ონლაინ სკოლაში დავდივარ და თვეში ერთხელ გამოცდები უნდა ჩავაბარო. დიახ, ჩვენ ეს ვიცით. ასე რომ ჩვენ გულმოდგინედ ვისწავლით და მთელი დღისთვის რამდენიმე მტკიცებულებას შევაგროვებთ. უბრალოდ ზლატა, ისი არ გამოჩნდეს, რომ თითქოს მე საერთოდ ვიქცევი. გასაგებია? ბუნებრივად. კარგი. მოიცა. ახლა რა გვაქვს? ახლა მათემატიკა. კარგი, x + y + 2x კვადრატში. მოიცა, გამრავლებაა და არა გაყოფა. კი, შეხედეთ, x + y + x კვადრატი გაყოფილი 3-ზე უდრის 5-ს. უნდა ვიპოვოთ x + y, რაც უდრის y-x 5-ს. კარგი, ზლატა, ახლა ადგილები გავცვალოთ. შენ ინგლისური ამეცადინე და ვიდეოს მე გადავიღებ. მიდი. კარგი, ზმნები დავიწყოთ. რას ფიქრობ, რომელი არტიკლია სწორი? apple to an apple. რა თქმა უნდა, an apple. ეს რა არის? ზმნა, სწორია. გადავიდეთ შემდეგზე. როდესაც ბევრი ხილია? ხილი. რა არის ჩვენი დასასრული ბოლოს? ეს ოჩახ, შესანიშნავია. გავაგრძელოთ. მაშასე. ეს აწმყო მარტივი დროა. მაშინ იცი რა არის აწმყო მარტივი დრო? წარსული დრო? აწმყო დროა. შესანიშნავია. კარგი. წარსული მარტივი? წარსული დრო. შესანიშნავია. ოჩახ, თითქმის 10 კულა. საკმარისია. მას რა დაგვრჩა კიდევ გასაკეთებელი? კარგი. გეოგრაფია დაგვრჩა. კარგი, სწრაფად დავიწყოთ. მოდი ჯეირანი ვითამაშოთ. წავიდეთ. ჯეირანი. მადლობა ღმერთს. ეს შენ გაქვს. გავაკეთოთ ეს. გადაღებას იწყებ. განაგრძე. მიდი. გააკეთე. ბავშვებო, არასდროს დამიმთავრებია ყველა გამოცდა ასე სწრაფად. გაჩერდი. კარგი, პირველი. კარგი, შეხედე. კარგი, შეუსაბამეთ ქალაქები და ქვეყნები. ასე რომ ჩვენ გაქვს აშშ. ვაშინგტონი. შემდეგ ჩვენ გაქვს მოიცა ეს კიცამი. იტალია. სულ ესაა. ეგ არის იტალია. აი რომი. აი ისიც. გერმანია. ბერლინი. ბრავო. თქვენ ჩემი პატარა გერმანელები ხართ, მამაყო. მეტი. კანადა, ტორონტო. დარწმუნებული ხარ რომ ტორონტოა? დარწმუნებული ხარ? ოტავა ხომ არა? მე მგონი პასუხი გეშლება. ტორონტო თუ ოტავა? დამავიწყდა. გონი სინამდვილეში ოტავა არის. როგორი ჩემპიონი ხარ. მოიცა ეს კიცამი. კარგი, სულ ესაა. გეოგრაფია დასრულებულია. მას კიდევ რა დაგვრჩა გასაკეთებელი? როგორც ჩანს, ყველაფერი გავაკეთეთ. ეს ყველა დროის საუკეთესო გუნდია. ყველა ეს გაკვეთილი ძალიან სწრაფად დავასრულეთ. კი. მთელი ცხოვრება აქვს ივარ. ნერვიულო და ვსწავლობ.
კანადა, ტორონტო. მაშასე ბავშვებო, იცით რა გაკვეთილია შემდეგი? რა? გართობა. ვუჰუ! Yes! კარგი, სანამ გარეთ გავალთ, საწვავი გჭირდება. მაშ რა გვაქვს აქ? ძაღლები უნდა გამოვყვებოთ. ვიჩქაროთ და ქუჩაში გავიდეთ. Yes! ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ მოიცა, როგორ გავზრევთ ფულის გარეშე? მე უკვე ვიზრუნე ამაზე. კარგი, მითხარი ყველაფერი. რა არის გეგმა? დედაჩემის საკრედიტო ბარათი. მხოლოდ ერთი პრობლემაა, კოდი არ ვიცი. ეს უკვე მოვაგვარე, რადგან დეტალები ახლახან გავიგე და ბარათის კოდიც ვიცი. ასე რომ არაფერზე იდარდოთ. წავიდეთ. ჭამის სურვილი მიჩნდება, მუცელი მიბუყბუყებს. მართლა? მოდი და გვაჩვენე. მისი მუცელი ყოველთვის ბუყბუყებს. სწრაფად უნდა ვიყიდოთ რამე საჭმელი. ეს შენი ჩვეულებრივი მდგომარეობაა, მაგრამ გეთახმები, მეც ფშია. წავიდეთ, იქნებ მაკდონალდსში. მაკდონალდსი, წავიდეთ. მოდი გავაკეთოთ წავიდეთ. ეს. აქ ვჭამოთ თუ გარეთ? აქ. აქ. რა უნდა შევუკვეთოთ? იქნებ ყველაფერი? მოიცა. არა. პანინიში უნდა შევიდეთ. ბურგერები, ჰამბურგერი თუ ჩიზბურგერი? ჩიზბურგერები ვჭამოთ. ჩიზბურგერებს ხომ არ მიირთმევთ? სხვათა შორის ჩვენი ოპერატორი ჟენია. ხო, კომენტარებში დაწეროთ. ჩიზბურგერს. ჰამბურგერები უფრო გირჩევნიათ თუ ჩიზბურგერები? ძალიან გვაინტერესებს, იმიტომ რომ მე ჩიზები მიყვარს. მეც. ამ ეტაპზე უფრო ძვირიანები მოგწონს, რადგან ბიუჯეტი არ გვაქვს შეზღუდული. მართალია. ასე რომ, ჩვენ ავიღებთ? ჯანდაბა. ვაუ, 4, წარმოუდგენელია. კარტოფილი ფრიც შევჭამოთ. როგორი საუსი გინდათ? პიკანტური ავიღოთ თუ ტკბილს ხარე? და ბევრი ფული თუ გაქვთ, შეგიძლიათ შევუკვეთოთ ისეთი რამ, რაც აქ მენიუში არ არის? მაგალითად, რამე ძალიან მდიდრული? თუ კიმ კარდაშიანის მსგავსი ენთუზიაზმით ხართ დატვირთული, ფიქრობ, კარდაშიანის სტილის კარტოფილი ფრის შესაფერისი იქნება. ვაუ, ამ ყველაფერს შევჭამთ? კარგი. ბარათს პინკოდი არ ჭირდება. ასე რომ აღმოჩნდა, რომ ბოგდანის ინფორმაცია საჭირო არ იყო. ბავშვებო, როგორც ჩანს, კიდევ ბევრი საჭმელი შევუკვეთეთ, მაგრამ ვუყურებთ არც თუ ისე ბევრია. შეხედეთ, 4 ჩიზბურგერია, 2 დიდი კარტოფილი ფრი და სულ ესაა. კიდევ კოკაკოლას გვაქვს. ხო, 4 კოლა. სინამდვილეში ახლა დიეტაზე ვარ და დილაობით დავგვივალ ხოლმე. უკვე 5 კილოგრამი დავიკელი. შარვალი მწვრება, ასე რომ ყველაფერი რიგზეა. შემდეგ შეგვიძლია გავაგრძელოთ დროის გატარება და აუცილებლად უნდა გამოვაქვეყნო კიდევ ერთი ფოტო. რა ფოტოზია საუბარი? საშინაო დავალება, რომელიც შევასრულეთ. ნუ დავივიწყებთ ასეთ რაღაცეებს, რადგან ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. შენს დაგავიწყდა? კი, დამავიწყდა. კარგი, ნიკოლ, გავუგზავნე დედას ფოტორეპორტაჟი. ჩვენ მხოლოდ 2 პატარა გოგონა ვართ და ობიექტურად სპილოს ვერ შევჭამთ. ასე უმართავთ ამას. მე ბოლომდე მივირთმევ. ბავშვებო, მე გავაგზავნე. ნახოთ, დაიჯერებს თუ არა. კარგი, 100%-ით ესე მოიქცევა, რომ მხოლოდ უცებ შეხედავს ფოტოს და სულ ესაა. ნახე, ბებიასთან იყო სტუმრად, ამიტომ ახლა გზაშია. სავარაუდოდ, ზუსტად, სულ ესაა. მოდი ვჭამოთ. x + y + 2x კვადრატში. მოიცა, გამრავლებაა და არა გაყოფა. ნამდვილი ვარსკვლავები არიან. ახლა მე ნამდვილად შემიძლია მათი ნდობა. სინამდვილეში პარადოქსულად ყველაზე გამხდარი, სინამდვილეში მე ვარ აქ ყველაზე გამხდარი. მაგრამ ყველაზე მეც ვჭამ, ყველაზე მეც. რადგან? იმიტომ რომ არ ვიცი, ეს როგორ მუშაობს. ეს ძალიან მომწონს. შეგიძლია რომ არ გადამიღო? ბოდია, თხო, გახსემი, არ შემიძლია. და იცი რა არის სასაცილო? ეს აქამდე არასდროს მომხდარა. ბუცელადე ნიკოლი დაბრუნდა და ზლატას ფჭილი გაუტეხა. ზუსტად ეს მოხდა. ვაუ, მან თითიც კი არ მოიტეხა. სულსამამბის მოყოლა? კი, კარგი, დაიწყე. და მე და ზლატა ხშირად დავდივართ აქ, მაკდონალდსში. და ჩვენ ყოველთვის უკვეთავთ. მე ჩემთვის უკვეთავ კოკაკოლას. ჩემს უკან რიგში რამდენიმე გოგო ჩადგა, რამდენიმე იტალიელი. კი, კოკაკოლა მეჭირა. დაბლა დაუდე და კოკაკოლა მთელ მაკდონალდსში არ გაფრინდა? სინამდვილეში ვიდეო მაქვს. ის ამბობს, არ მინდა კოკაკოლაში ყინულის დამატება. მე კი უბრალოდ ვუყურებ. ყველგან კოკაკოლა და ყინულია. ის ამბობს, არა, ყინული მოვაშორე. დაწერეთ თქვენი საინტერესო ისტორია კომენტარებში და ჩვენ წავიკითხავთ მათ. ბურგერის მიმოხილვა დიეტაზე ყოფნისას. 2 ფუნთუშა, კატლეტი, ყველი და სულ ესაა. სხვა არაფერი. კი, ბურგერიც წავიდა. ასე რომ გინდა ჩემი? არა, გეხუმრე. მომეცი. ეს რა არის? 13 евро? სულ ესაა? იქნებ სხვა რამე ვიყიდოთ? ბავშვებო, აქ დიდებულად არ ვცხოვრობ. კარგი, ბავშვებო, იქნებ ჩვენი დრო საჭმელზე უფრო მნიშვნელოვან რამეზე დავხარჯოთ? ამაში გეთახმები. რამე არ დაგჭერთ. ტელეფონი აქ მაქვს. არაფერი დაგვიწყებია, არა? არა, არ დამიწყებია.
სერიოზულად, არაფერი დაგვიწყებია. გასაგებია. ბავშვებო, წარმოვიდგინეთ, ნიკოლს ბარათი დაავიწყდა. ახლა კი ცოტას გავეხმარებით. ნიკოლ, რამე დაგავიწყდა? არა. მოდი, ჯიბეები შეამოწმე. ხილად. რაღაც უცნაურია. მოიცადეთ. ბარათი. მოიცადეთ. ეს დედისაა. ბარათი დაკარგე? წავიდეთ. როგორ შეგეძლო? წავიდეთ, ხვდები რომ მთელი დღე პრენკები მოგვიწევს ახლა? მოიცადე. ჟენია. სხვათა შორის რატომ მკითხულობ ბარათზე? რაღაც საეჭვოდ იქცევი. გამოგიჭირეთ. კარგი, ბარათი მაქვს. უბრალოდ დაგავიწყდა. მერტო ჩემო, შენ? დივანზე დატოვე. ალბათ გადმოვარდა და იმის ნაცვლად რომ აიღო და თქვა, ნიკოლ ბარათი დაგავიწყდა. აჰა, აიღე. შეცდიერო არა. არსება. შეცდიერო ვირთხავ. კოსმეტიკა. წავიდეთ და კოსმეტიკა ვიყიდოთ. მოდის სახლი. ვერსასე ჰოუმი. მოდია, ეს ვერსაჩია. ეს რეკლამა არის, იცი? Versace. ვერსასე ჰოუმი. Versace. ეს სა. Home, ბანუ სახლი. კარგი, მოდი ვნახოთ თუ წარმოთქვამს სწორად რომელიმე ბრენდის სახელს. კარგი, შეხედე, ეს რა არის? ლასოსტე. და ეს? ეს სალო არ არის, ბოგდან. კიდევ ერთხელ მითხარი, ლასოსტე. კარგი, შემდეგი 99 ლარი? რა ამბავია? ეს ევროა, მართლა? კარგი, ბოლოცდა. რა ქვია ამას? გუსი. არასწორია, კიდევ ერთხელ წაიკითხე, გთხოვ. მიდი, შეხედე რა ქვია ამას? USA. სადე ხელახლა? USA. სწორია? USA? კი, სწორია. ბავშვებო, თქვენ რომ ერთ-ერთი მათგანი იყოთ, ვინც ამ მაღაზიას გუსას ეძახის, ეს არასწორია, მას სინამდვილეში გესი ქვია. მას ყველაფერი შეეშალა. კოსმეტოს. შეგიძლიათ გაჩერდეთ? კოსმეტიკური ხმისგან უკვე გული მერევა. კოსმეტოს. კარგი. არა, ესეც არა. ერთობი? ძალიან. ფუფუნების სურნელი. ზლატა. ეს ვერსაჩია. კარგი, როცა გართობაზე ვსაუბრობდი, არ მეგონა რომ ამდეხანს დარჩებოდი აქ. ვაუ, თქვი. ანუ ყველაზე ძვირად ღირებულებს ვიღებთ და მივდივართ? დიახ, ეს ტომფორტია, დაკარგული ალდუბალი, ძალიან მაგარია, ალუბლის სუნი აქვს, ჩემი საყვარელია და ესენი ძალიან მომეწონა. რომლებიც შენ გამოცადე, მაშინ წაიღე ისინი. ასეთი სუნამოები გჭირდება. ავიღოთ ესენი 200 ევროთ და ესენი რა ღირს? რამდენი მითხარი? ესენი ღირს 100. შესანიშნავია. ბოგდანი, აქ მხოლოდ ზედათაროებიდან სუნამოების ჩამოსაღება და საჭირო. კი, გოდია, დაგთხოვ, ის პოტლი გვერდით გადადე. რა ირჩიე? მე ესენი ავარჩიე, Versace, ხილის სუნი აქვს, ძალიან კარგია. და ეს მათი შეფუთვაა. ეს ყველაზე ლამაზი პატარა ბოთლია, რომელიც მგონი აქ მაღაზიაში აქვთ. უბრალოდ ერთი თეორიული კითხვა მაქვს. თუ დედას ეჭვი შეეპარება მისი ბარათიდან ამდენი ფული სად მიდის? თეორიულად, ჩვენ რა გვეშველება? არაფერი მოხდება, ის მანქანას მართავს. როგორ იეჭვებს რამეს? ის ამას ნამდვილად ვერ გაიგებს და როცა გაიგებს, ეს ცალკე საუბრის თემა იქნება. საღამო მშვიდობისა, შეხედე, კუნჯი, შეხედე რა მაგარია, სადე. ეს ხატვისთვისაა? ეს მაკიაჟისთვისაა, სახის მოხატვისთვის, პრინციპში შეგვიძლია გამოვიყენოთ. კომენტარებში დაწერეთ, თქვენს მიდიხართ მაღაზიაში და ამ ყველაფერს ირჩევთ თუ მხოლოდ ისინი? ეს საერთოდ ნორმალურია, ბავშვებო? ნიკოლ, მოდი აქ, ყველაფერი გვჭირდება, ყველაფერი წაიღე, რუბლები, ყველაფერი წაიღე, უბრალოდ წაიღე, რუბლები. წავიდეთ, ყველაფერი, მოდი ფული გადავიხადოთ. რუბლები საყვარლები არიან. უი, ლამაზი ფერებია, წავიდეთ. გოდია, შენ ისევ ვკითხულობ ეტიკეტებს? უბრალოდ სუნი ვიბრძენი. შენთვისაც გინდა რამე? კარგი სუნი აქვს. და აი გამომწერებად სიგრძნონ. გაუგზავნე ფოტო დედას. სწრაფად, მიდი, ის იტვირთება. ყველაფერი კარგადაა, შესრულებულია. მისმინე, შემდეგზე არ დაგავიწყდეს. ვაუ, ხომ არ ფიქრობთ რომ შეხედე ამას? ატვირთულია რა? ეს ნიშნავს რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. ვაუ, შეხედე ამას. შეხედე, თითქოს ეს მოცითალო, მომწონს ეს მოცითალო. სად არის ეს მოცითალო? აი, შეგიძლია ეს ვინმეს მიყიდო. შეხებაც კი არ მინდა. კარგი, კოსმეტიკა ვიყიდეთ. ბოგდანის სურჩანთაში ჩავდოთ. კარგი. მას რა დაგვრჩა? შოპინგი?
კი, იცი, სტრადივარიუსია. წავიდეთ იქ. წავიდეთ. ჩემზე რა სიტყვით? რატომ გამოძვერი მანდ? სად მანდ? იქ, იმ კვარტლის უკან. მე იქ არა ვძვერი. უბრალოდ დავიხარე, რომ ფეხსაცმლის თასმები შემეკრა. თითქოს იქიდან გამოძვერი. არა! კარგი, მოდი ეს ამის საკითხავს არ ვაიძულებ. ო და იტალიაში, პარიზში. რა თქმა უნდა ცოტათი. როგორ ჩანს, სახში ასეთი ბერეტი მაქვს. რომელ ბერეტს ავიღებ? მე მწვანეს ავიღებ. შენ კი ატმისფერს. კარგი, კარგად ჟღერს. წავიდეთ. ამ ქალების ყველა ნივთს უყურებ და არაფერი არ მესმის. ამ ქალების ნივთებს უყურებ და ვერ ხვდები. მინდოდა მეთქვა რომ მესმის. შეხედე, რამდენი ნივთია აქ? წარმოუდგენლად უზარმაზარი მაღაზიაა. კარგი, შეიძლება არც თუ ისე დიდი, მაგრამ მაინც ტანსაცმლითაა სავსე, ტანსაცმელი. გოგოები რომ ვიყოთ, ეს 60 იქნებოდა. სიმართლე გითხრა, ვერ გავიგე აქ რას ვაკეთებ. ამ შარვალთან შესახამებელი სამასი უნდა ვიპოვოთ. ძალიან მომწონს. აი პირველი რას ვიპოვე? რამე კომფორტული. არა, მოდი რამე ავიღოთ. მხოლოდ ჩემი ზომა. როგორ მოგწონს ეს სვიტერი? აი ეს. ეს უფრო მომწონს. ოდესმე ყოფილ ხართ სიტუაციაში, როცა ბევრი ტანსაცმელი წაიღეთ და მერე დაგიდეკ ეს? ჩვენ არჩევანი გავაკეთეთ. სწრაფად ჩავიცვათ. ამ სამოს 10-დან 8-ს მივცემდი. რატომ 8? რადგან 8 შენ ხარ და -2 ტანსაცმელი. კარგი, 8.5-ს მივცემ, რომ ბოდია დავამარცხო. გონი ვიცი რაც გაკლია. იცი რა? შეხედე. თუ ის ამ ფეხსაცმელს უფრო სწორად ჩექმებს ჩაიცვამს, მაშინ 40 წლისას დაემსგავსები. სხვათა შორის ჩვენმა ოპერატორმა შეარჩია ეს სვიტერი. ნიკოლ, ხო, ეს ჩაიცვი. ბავშვებო, კარგი. ბავშვებო, როგორც ჩანს ეს მაღაზია უფრო სწრაფად აშენდა, ვიდრე თქვენ იყიდეთ აქედან რაღაცეები. დავიღალე. მართლაც გრძელი რიგი იყო. ბავშვებო, გაუგზავნეთ ფოტო დედას. ზუსტად, მოდი სწრაფად გავაკეთოთ. გეოგრაფია, ბოდუა. კი. ლორჩა. იმედია ტანია ვერ მიხვდება რომ უბრალოდ შეირნობდით. სინამდვილეში დაახლოებით საათნახევარი გავატარეთ აქ და ფოტოების და ვიდეოების გაგზავნა გჭირდება. კარგი, თხოვთ, გვაპატიოთ. რიგი გრძელი იყო. მას რა არის შემდეგი? გეოგრაფია. გავაგზავნოთ გართობა. წავიდეთ. ყველა შეტყობინება გავაგზავნეთ. თავისუფლები ვართ. ერთი მაქვს. წავიდეთ ვირთხების საყურებლად. კი, ვირთხები, ისინი ხომ ხიდის ქვეშ დარბიან. ბოდია, მიდი შენ ვირთხებს უყურე და ჩვენ კინოში წავალთ. წავიდეთ, შენია. გეოგრაფია. ხოლოდ ჩვენ ორნი, ვირთხების სანახავად. წამოდი ჩვენთან ერთად კინოში. ჩვენ იტალიური საჭმელი უნდა ვჭამოთ. წავიდეთ, კინოში მივდივართ. რომელ ფილმზე? ავატარზე. დაკეტილია. კარგი, მაშინ წავიდეთ ვირთხების საყურებლად. როგორც ჩანს, ვირთხებს ვნახავთ. ვირთხები. პოპკორნი, კი, შაქრის გარეშე. ეს ჯობია. გავერთობით. ბავშვებო, იდეა მაქვს. მოდით პოპკორნი ვისროლოთ და მე პირით დავიჭერ. სახალისოა. ეს ნამდვილი გართობაა, ბოგდან. უი, ეს ავაცილე. კარგი, ეს ძალიან სახალისოა. გემრიელია. ო, დღეს ისეთი მაგარი დრო გავატარეთ. ძალიან დავიღალე. ფეხები ძალიან მტკივა. უი, ეს ავაცილე. ბავშვებო, დედა რეკავს, სახში საშინაო დავალებას ვაკეთებ. ეს ქუჩა. არა უშავს, ალბათ იტყვის. კარგი, დედა. ალო. გამარჯობა, ნიკოლ. რატომ არ ჩააბარე ყველა საგანი? რა ხდება? რას გულისხმობ? ახლა ხან მივიღე შენი შეფასებები და მე დირექტორმა შეხვედრაზე დამიბარა შენს საკითხზე. ნიკოლ, მივდივარ, ფრთხილად იყავი. ოპს, რატომ ამბობ ოპს? დედა მოდის, ყველა საგანი ჯერ რა ჩამიბარებია. სწრაფად, წავიდეთ სახლში. გახსოვდეთ, არასდროს მოატყუოთ დედას. ყოველთვის გააკეთეთ ის, რასაც გეტყვიან. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ძალიან ცუდი იქნება. ნახვამდის 3, 2, 1, 0 მისტიკოლის სახზე ხარ. მადლობა მთელი ვიდეოს ყურებისთვის. და არ დაგავიწყდეთ და დაიქება. და ჩვენ უნდა წავიდეთ. კარგად.